იმედის დილას განვაგრძობთ ძალიან საინტერესო და მტკივნეული თემით. დღეს საქართველოს კინოთეატრებში რეჟისორ ნანაჯანელიძის სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმის იარელიზა პრემიერა გამართება. ეს არის ფილმი, რომელიც საქართველოს ისტორიის ერთ-ერთ ყველაზე მტკივნეულ პერიოდს და ჩვენი ქვეყნის ოკუპირებულ მხარეს აფხაზეთს ეხება და კი ეს თემა ნამდვილად ვერ დაკარგავს აქტუალობას, სანამ აფხაზეთი და სამაჩაბლო არის ოკუპირებული და ოკუპანტ რუსეთს საოკუპაციო ხაზი აქვს გავლებული და მას საზღვარს უწოდებს. იარელიზა ამ ფილმის მთავარი გმირია აფხაზეთის ომის რეპორტიორი, რომელსაც ომის დასრულებიდან 25 წლის შემდეგ წარსულში აბრუნებს ზარი აფხაზეთიდან და მიდის ლიზა, აი სად მიდის და სად მიიყვანს ეს გზა, მას აჯობებს, რომ თვითონ ნახოთ დიდ ეკრანზე, თუმცა წინასწარ შევემზადოთ და ასევე გავიგოთ, საიდან გაჩნდა ამ ფილმის გადაღების იდეა. რეჟისორი ნანა ჯანელიძე და მისი რეჟისორის ასისტენტი ღლონტი არიან ჩვენი სტუმრები. დილა, მშვიდობის, მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან. პირველ რიგში მინდა კითხოთ, ქალბატონ ნანა, აფხაზეთი არ არის უცხო თემა ქართული კინოსთვის. რატომ გადაწყვეტეთ, რომ ამ თემას მიბრუნებოდით? რაზე უნდა დააფიქროს მაყურებელი აი ამ ფილმმა? რაზეც ჯერ არ გვიფიქრია აფხაზეთის მიმართულებით, ვთქვათ? მე ვფიქრობ, რომ ეს თემა ცოტა იხურება თანდათან და ჩვენ იმდენ პრობლემაში ვართ პოლიტიკურში, გარე თუ შიდა, რომ გვავიწყდება, რომ ეს იყო ჩვენი ნაწილი, ჩვენი სამშობლო. და ასე უკვე რამდენი ხანია გრძელდება, გვაქვს მხოლოდ ეს ბანერები, რომ დაგებრუნოთ აფხაზეთი, რაც უკვე შეურაცხყოფელი გახდა რა. და ფაქტიურად წამოვიდა ახალი თაობა, რომელსაც ისეთივე დამოკიდებულება აქვს აფხაზეთზე, როგორც ტაო-კლარჩეთზე და არტანუმზე. ეს უკვე არის მათთვის სრულიად გაუგებარი თემა და მართალია, გითხრათ ერთ-ერთმა პირველ კურსელმა, რომ ნახა ფილმი, მითხრა, რომ დავიტირე უნახავი აფხაზეთი. აფხაზეთი მათთვის არის მითი. ეს ალბათ ყველაზე დიდი კომპლიმენტი იყო. ნამდვილად. და ძალიან საინტერესო იყო, როგორ ჩაერთო ელე ამ საქმეში, იმიტომ ელე იყო 20 წლის და მომწერა ამერიკაში სწავლობდა, მომწერა, რომ თუ შეიძლება თქვენთან ერთად ვიმუშავებ ფილმზე. როგორ გაბედეთ ის ხა ტიტულოვანი რეჟისორი და მოგინდათ მის ფილმზე მუშაობა და ადეკით და მიწერა? და ამერიკაში. კარგი მაგალითია ოღონ პირველ რიგში ამას ატყვე. იცით რა არის, მე სწავლობდი და დავამთავრე უნივერსიტეტი და მინდა და ძალიან პრაქტიკის გავა და უნივერსიტეტში ემიგრაციაში რაც წავედი, ეს აფხაზეთის თემა რატომღაც ძალიან ამოტივტივდა ჩემში. რაღაცა შორსი სენტიმენტი იყო, მეტი გულისკივილი. ხო, ცდილობრო რაღაცა გაერკვე შენ ქვეყანაში. აი, ერთხელ შესწავლა ამ ისტორიის. დიახ, დავიწყე შესწავლა და დიდი მასალა ვერ ვიპოვე და ძალიან რთული იყო საერთოდ ინფორმაციის პოვნა და ისაც რაღაცა ესეთ შეგრძნა მქონდა, რომ რაც ჩემი თაობისთვის აფხაზეთი არის რაღაცა ამპუტირებული ხელივით, იმიტომ რომ არ იცი რომ არსებობდა რაღაც მოგაჭრა, მაგრამ ვეღარ ძნობა, ვეღარ თან რაღაც ეს ფსიქოლოგიური ტკივილი არის, ხო? არსებობს, მაგრამ თან აღარ არის. ელე, საინტერესო, ელე. საინტერესო დეტალი ჩემთვის იცით რა არის? ერთის მხრივ, ხალბატონმა ნანამ რაც თქვა, რომ აი ამ თაობისთვის თითქოს უკვე განყენებულ თემად იქცა, მეორეს რომ ამას თქვენ სადასტურებთ ამ თაობის წარმოადგენელი, მაგრამ თან ღებულობთ თქვენი სახით აი ასეთ მაგალითს, რომ ინტერესი გამოთქვით, გამოხატეთ, ხალბატონ ნანას გაუბედეთ და მიწერეთ, ხო? ძალიან რთული აი ჩაერთო რაღაც 20 წლის ასაკში აი ასეთ მნიშვნელოვანი საქმის კეთებაში, მითუმეტეს ასეთ მნიშვნელოვან თემაზე. აი ეს დავუმატებ, რომ მომწერე, მე თქვენ წაიკითხე სცენარი და მომწერე. და ისეთი ესე დაწერა ელე. მე სრულიად მოვიხიბლე კი არა, მივხვდით რომ ნამდვილად გირდამოსხე და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ელე, უკვე ჩემთვის იყო კამერტონი ახალგაზრდა ადამიანი, თაობა რომ არაფერი არ იცის ამ ომის შესახებ, რომ ის გვერდზე მყავდა, იმიტომ მე თვითონ მასზე ვამოწმებდი. როგორ როგორ ელაპარაკო ახალგაზრდა? აი ელენემ თქვა რომ ვერ მოიძია მასალები, როცა დაინტერესდა ემიგრაციაში აფხაზეთით. სამაგიეროდ თქვენ ზღვა მასალა შეისწავლეთ, დოკუმენტური მასალა აფხაზეთთან დაკავშირებით, მათ შორის სცენარის ავტორია თქვენთან ერთად ლია ტოკლიკიშვილი, რომელმაც რეპორტიორი, რომელმაც გამოიარა ეს ომი და ყველაზე ძიმედ მისაღები ემოციურად და სამუშაოდ რა იყო იმ მასალებიდან, რომლებიც თქვენ წაიკითხეთ ეს რუსიფიკაციასაც ეხებოდა, როგორც ვიცი, და ძალიან ბევრ უძიმეს თემას. რა იყო ყველაზე ესეთი დრამატული? იცით რა ხდება უცნაური, რომ რას მივხვდი, იცით, რომ ომი თუ დაიწყო და ომს ყოველთვის პოლიტიკოსები და ესეთი ადამიანები წოდნენ, მე ამას ამისთვის იხდიან ჩვეულებრივი მოქალაქეები, ჯარისკაცები, ჟურნალისტები, ექიმები, ბავშვები, მას ნუ ყველანი 300,000 პოვილი ქვს. აი ეს არის ჩვენი გადასახადი აი ამ ომისთვის, არა?
და ყველაზე მძიმე ის იყო, რომ მივხვდი, რომ როცა ომი იწყება, ომს თავისი დემონი ყავს. და ის როგორც გინდა ისე ათამაშებს ადამიანებს და აცლის მას ადამიანობას. ეს არის ყველაზე შემზარანი, რომ ჯარისკაცი რო შედის ომში, რაღაცა გარკვეული ხნის შემდეგ, ეს ისეთი სასტიკი რამ არის, რომ ის კარგავს ადამიანობას და ფსიქიურადაც უკვე შეიძლება იყოს. ხო, სხვა ჩვენს ამბობენ, რომ როდესაც ადამიანი მკვლელობას ჩაიდენს, ის ამით საკუთარ ნაწილსაც კლავს და რაც უფრო მეტი ამ მკვლელობა, იმით უფრო. ერთი კითხვა მაქვს ხოლმე ზოგადად ქართულ ფილმებთან დაკავშირებით. ერთი არის, რომ ჩვენთვის ნაცნობი თემაა, მაგრამ მეორე არის, რომ ეს ფილმი მე უკვე სხვა უნდა ნახოს და საერთაშორისო აუდიტორია უნდა ნახოს, ხო? აქედან გამომდინარე, ყოველთვის ვცდილობ, რომ ვუყურო ამ ფილმს როგორც ქართულმა და როგორც არაქართულმა. აი ეს არის ძალიან საინტერესო, არაქართველის თვალით დანახული ეს ამბავი როგორი იქნება და რა იქნება მისთვის, რა გაუმზადეთ მას სხვა აუდიტორიას. იცით რა, მე მქონდა ერთი შესაძლებლობა, რომ ფილმი მეჩვენებინა ვისბადენში, სადაც იყო ასეთი ვისბადენის ფესტივალზე იყო ასეთი სექცია საბჭოთა ეკრანის დეკოლონიზაცია. ოუ, საინტერესო სახელია. და დაბაზი იყო საფსე და 2 საათი გრძელდებოდა დისკუსია, იმიტომ ეს იყო გერმანელები, რომელთაც აქ გამოცდილი მეორე მსოფლიო ომი. და აი ამიტომ იყო ძალიან ზუსტი რეფლექსიები ამ ომთან დაკავშირებით და კითხვები და ერთ-ერთი მოკაცმა მითხრა, რომ მე რო ბავშვი ვიყავი და აი ესეთი ფილმი გადაეღოთო ჩემი ქვეყნის შესახებ, იმდენი კითხვა და ის ჩაგუბებული და ჩახორული ტკივილი ალბათ არ მექნებოდა. მათაც არ ესაუბრებოდნენ. ხო. ან ძალიან ემოციური ფონით არის. აი ამ ნარატივს რო გავყვეთ აი ამ კითხვას, რომ ყველა სხვადასხვა თვალით უყურებს და თავის გადმოსახედან აფასებს ზოგადად ნებისმიერ ფილმს, მით უმეტეს აი ასეთ ძიმე პერიოდზე გადაღებულს და რეალურ ისტორიას. აი აფხაზებზე მინდა რო გკითხოთ, აი თქვენი აზრით მათი დამოკიდებულება რა იქნება? ალბათ ეს რაღაცა რთულია გათვლა უწოდო, მაგრამ ალბათ ეს გქონდათ ხო ამაზე გიფიქრიათ, აი რას იტყვიან ისინი, როგორ შეაფასებენ? იცით რა, მე აღარ ვიცნობ აფხაზებს, არ ვიცი, მაგრამ მგონია, რომ ძალიან მტკივნეული იქნება მათთვისაც და ჩვენთვისაც. ამიტომ აი ეხა თქვა ფილმი რო გავა დღეს პრემიერაზე, ხვალიდან ჩვენ გვექნება 5-დღიანი, 6-დღიანი მოდერაცია ჯგუფთან ერთად და წაიყვანენ ამას სხვადასხვა ადამიანები, იქნება ლელა უჩევრი, რატი ამაღლებული ლაშა ბუღაძე, პატა ზაქარიშვილი, იმიტომ რომ იმდენი ინფორმაცია და იმდენი რამ არის ამ ფილმში, რომ ადამიანებს მე უნდათ ლაპარაკი და მსჯელობა, დისკუსია ამის შესახებ. ამიტომ ეხა ფაქტიოდ ეს ფილმი ხსნის რაღაცა სადისკუსიო სივრცეს. შეიძლება ძალიან საკამათოსაც, იმიტომ რომ როცა აფხაზეთს ეხება ხოლმე, ძალიან მძიმე თემა არის ჩვენთვის და იწევს გაცხოველებულ კამას. თქვენ მზად ხართ იმისთვის, რომ აზრთა დიდი სხვადასხვაობა შეიძლება მოყვეს, შეიძლება თქვენს ფილმს? კი, ნამდვილად ეს ვიცოდით, იმიტომ რომ ისეთ თემებს ვეხებით, რომ აუცილებლად ატყდება ამბავი, მაგრამ მე მგონი და ქონდეს იმის გამბედაობა, რომ რა თქმა უნდა, სწორად არ გამბედაობა, ეს იქნება ფილმის წარმატების მთავარი გასაღები. ძალიან მინდოდა, რომ უფრო მათ გვესაუბრა ფილმზე, მსახიობებზე, იმიტომ რომ მინდა, რომ მაყურებელს უთხრა, რომ ეკატერინე თამაშობს ამ ფილმში მთავარ როლს და ჩემთვის სიმბოლურია, იმიტომ რომ ეკატერინე ყველამ ვიცით, რომ ის არის ჟურნალისტი, რეპორტიორი, მწერალი, არ ვიცი, მრავალმხრივ ნიჭიერი ადამიანი, უმამაზეს და მგონია, რომ რაღაცნაირად სხვა დატვირთვაც ექნებოდა ეკას არჩევა ამ როლზე. წარმატებას კი ვსურებ, დღეს ამას მე პირადად აუცილებლად ვიხილავ და აუცილებლად გაგიზიარებ შტაბეშტილებას. ახლა გადავიდეთ